normalor სახელმწიფოშიც კირთულია კერძო პირმა და ზოგიერთ შემთხვევაში პრეზიდენტმაც კი თუ გასულს თქვენ ისრაელში რომის დაცვაც განსაკუთრებით გამოირჩევა სახელმწიფო დაცვა იქაც მოხდა უბედურება ასეთ შემთხვევაშიც კი შესაძლებელია და ჩვენ შემთხვევაში როდესაც მოქალაქეს შეიძლება მოქალაქეს როგორც გახლავართ მე შეიძლება ხიფათი ელოდეს სახელმწიფო სტრუქტურებისგან, რა თქმა უნდა, ეს ყოველგვარ დაცვაზე საუბარი ზედმეტია. Ანუ თქვენ ადასტურებთ, რომ შეიძლება იყოს ესეთი რამ, გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია, ის რაზეც საუბრობდა ვახო კომახიძე და კიდევ ერთი. თქვენს რიგებში შევნიშნეთ, რომ საქართველოს არამოქალაქე დაცვის წევრები ყავთ, ამერიკელები როგორც გავარკვეთ. რას ნიშნავს ეს? Ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მე დაცვა გავააძლიერე და ამერიკაშიც ხოვეს და მიმითითეს პრინციპში ცუდი არ იქნებოდა მე ამით ვისარგებლე ძალიან დიდი ბოდიში ამერიკაში გთხოვეს მიგითითეს რას ნიშნავს ანუ ჩვენ ხავს იქ მეგობრები ხავს ნაცნობები რომლებმაც ახლა კონკრეტულად ვინდა როგორ თქვათ ესა რაღაცა მკითხა ერთ-ერთ ჟურნალისტმა თუმცა არ გამოუქვეყნები ეს ობამას დაცვაო და რა თქმა უნდა გავიცინე და ობამას გაცილებით მეტი საქმეები აქვს ვიდრე ჩემი დაცვა ეძებოს ჩვენ ხავს მეგობრები ამერიკაში ვინც მირჩიეს მე პირადადაც მიმაჩნია რომ სწორედ მოიქეცით თუნდაც იმიტომ რომ ეს დამატებითი საბუთი იქნება თუ რამე მოხდა. რა თქმა უნდა მე კიდევ ვიმეორებ ის რაც თქვა კომახიძემ აბსოლუტურად რეალურია. რომ ესენი ყველაფერზე წამსვლელები არიან მე ძალიან კარგად ვიცი. ერთი კითხვა კიდევ ბატონ ბიძინა ეს არის ძალიან საინტერესო თემა და მე ამიტომ უნდა ჩაგიკითხოთ კიდევ ერთხელ. თქვენმა ამერიკელმა მეგობრებმა გირჩიეს ეს კონკრეტული ფაქტების საფუძველზე, ინფორმაციის საფუძველზე რაც გააჩნია. ამერიკამ და ამერიკის სახელმწიფომ ისე როგორც ევროპამ რეალობა ძალიან კარგად იცის საქართველოში. ძალიან კარგად იცის აქ რაც ხდება. შესაბამისად ამაში არაფერი გასაოცარი არაა. ჩვენ მე დავავძლებ თემას და არ მინდა ზედმეტად გადავძებო. რა თქმა უნდა მე მიმაჩნია რომ დღეს კიდევ არ არის ალბათ იმდენად საშიში, უფრო მოგვიანებით, როდესაც ესენი ბოლომდე დარწმუნდებიან რომ მათ არავითარი შანსი არ აქვთ არჩევნებში გამარჯვების, რა თქმა უნდა ეს ხიფათი გაიზრდება, მაგრამ მე საერთოდ ძალიან მთხრილი პიროვნება ვარ, ჩემი ბიზნესის ბიოგრაფიაც რომ ნახოთ მე ძალიან მთხრილად ვიყავი ყოველთვის. მაგრამ საოცრება შემოვედი პოლიტიკაში ერთი გრამი მე აშიში არ გამაჩნია. ყველაფერს გავაგზელებ ისე როგორც ვაგზელებდი და მივყავ ბოლომდე. დღეს ისეთი რეალობაა დღეს უკვე. აი მე შემიძლია განაცხადო და დავაწყო საქართველოს მოსახლეობა რომ პროცესები რომელიც დღემდე განვითარდა ამის უკან შემოგროვება აღარ შეიძლება. ეს ისე დონეზეა დღეს უკუქცევადია ეს პროცესები, საოცრებად გაგრძელდება და აუცილებლად ჩვენი გამარჯვებით ამთავრდება.